ძალიან გვინდა იყოს ზუგდიდში კინო და ყველა ცარიელ ადგილს არ ავსებდეს ტოტალიზატორები და სხვადასხვა დაწესებულებები. ძალიან გვინდა იყოს თეატრი და გვაინტერესებს რა მდგომარეობაა ამასთან დაკავშირებით, რა იგეგმება, გვაინტერესებს ბოტანიკურ ბაღში რა ხდება, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ძალიან აუთვისებელი სივრცეა და კიდევ ასევე რაც გვაინტერესებს სკეიტ პარკი, როგორც მოიხსენიებენ. Ну, რა თქმა უნდა, კარგია, რომ არის ასეთი სივრცე, შეგვიძლია გავიდეთ, გავისეირნოთ, მაგრამ მაინც ვფიქრობთ, რომ ძალიან ცარიელი სივრცეა. კინოს ფორმატი წინ კი ტოტალიზატორმა დარჩენილია, 80 კაციანი დარბაზი აქვს და ფილმი ჩვენებები არის მე როგორც ვიცი. ფილმ კინოთეატრი ატრიუმი არსებობს, ფუნქციონირებს. ეხლა რაც შეეხება კინოს მერე იყო თეატრი. ძალიან ახლა ძვრები არის ნამდვილად გუშინ იყო ექსპერტთა ჯგუფი ჩამოსული კულტურის სამინისტრომ გადაიხადა მთლიანად დადებენ დასხვნას. ძალიან მალე ითხოვეს ერთი კვირა უნდა დაინგრეს თუ შესაძლებელია რეაბილიტაცია. თეატრმა მომწერა თუ დასაკეტე იქნება ჩვენ ამისთვისაც მზად ვართ, რომ დროებით ალტერნატიული ფაქტით დავაკმაყოფილოთ, სადაც რეპეტიციები ჩატარდება და დროებით კომფორტული გარემო შეიძლება შევთავაზოთ, მოზარდ ახალგაზრდობის სასახლე შეიძლება სადაც სპექტაკლები შეიძლება ან შეიძლება გვაქვს ჩვენი საკუთრება არ არის და რაიონის კულტურის სახლი ქალაქის ცენტრი რომელიც არის უკვე მოუთხოვეთ ეკონომიკის სამინისტროს რომ წამოვიყოთ და შესაძლოა დიპარტამენტში რეაბილიტაციაზე ჩაუტარებთ ეს პრობლემას მოხდათ. ამის შემდეგ უკვე დავიწყოთ პროექტზე მუშაობა. აპრილის ბოლოს უკვე იქნება სრული პროექტი, სრული რეაბილიტაციის ბოტანიკური ბაღის. დაემატა არქეოლოგიური გათხრები, დაემატა ახალი კერები. მანამდე იყო შეიძლება დაკონსერვებული იყო დაუშვათ საჯინიბო რომელიც იცით. შეიძლება ახლა ფუნქციონალურად დაამატო და შეიძლება მაგის გამოყენება, ადმინისტრაციის შენობა დაემატა, საფეთქარეშოები დაემატა, დასვით ჯიხურები დაემატა, შესასვლელები დაემატა, მეორე მხრიდანაც იქნება ფასიანი იქნება, კუნძულები დაემატა, ახალი სკამები დაემატა, ახალი განათება დაემატა, ახალი დამხმარე ნაგებობა დაემატა, ტექნიკური ჭიშკარი დაემატა, მთლიანად სანეაყრე არხის რეაბილიტაცია დაემატა.